ამერიკის ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტის საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები ლუის ნავარომ დღეს თელავის რაიონში წარადგინა. კვლევამ თელავის მოსახლეობისთვის სამი უმთავრესი პრობლემა გამოკვეთა. გამოკითხულთა 66% პრიორიტეტულად სამუშაო ადგილების შექმნას, 49% ხელმისაწვდომ ჯანდაცვას, ხოლო 27% პენსიებს ასახელებს. გამოკითხულთა 63% არ ეთანხმება საქალაქო რეესტრის სააგენტოს გადაწყვეტილებას, ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის აღდგენის თაობაზე უარის თქმასთან დაკავშირებით. კვლევის შედეგების პრეზენტაცია ტრადიციულად საქართველოს ყველა რეგიონში იმართება. NBI conducts survey research in order. თელავის სურათმა აჩვენა, რომ რაიონის მაცხოვრებლები გაცილებით ოპტიმისტურად არიან განწყობილები, თუმცა ამასთან ერთად არის საკითხები, რომელიც სურთ გაუმჯობესდეს. მაგალითად, როგორიცაა სასკოლო სახელმძღვანელოების ღირებულება და კომუნალური გადასახადები. საერთო ჯამში თელავში სიტუაცია იდეალური არ არის.